ვართო, ახლა ესა ვამყოფიო და სამკურნალოთო არისაო, რო არ ვაჭვალოთო, შენ გეკუთვნისო, უთხრა, ამისი მკურნალობაო. და ამიტომო მეიწვიეთო მაგაო ვინმეო ისეთი, რომ ამ ქალბატონსაო, ესე იგი ნემსითი უნდა ამოღებულიყო ისა ეხოსკოპიის ქვეშ ეს სიცხე, რომელიც სიცხეს აძლევს, წავლავს მის ორგანიზმზე და კლავს. არ გააკეთა ესე ამან დაუწყო კიბოა ესეო იძახის და აძლევს კიბოზე რასაც აძლევენ დედა გალაპერიდოლს, კიდე რა მიცეს? ვიძაზელია თუ რაღაცა ესენი და გამთიშესო ჩუმად მითხრა. იმას რასაც აძლევენ. ხო, რაც სჭირდებოდა არ ჩაატარეს. ახლაც ამას და მე მონიტორინგი მინდა ახლა. სასწრაფოდ სისხლი უნდა ევიღო თან, ემ მონიტორინგმა გააკეთოს ეს, რამდენად აგერ შინჯავენ ფულს მე გადვიხდი მაგ ანალიზს. აგერ არის ქუჩაზე გახვალ და იქ არის ფული უნდა გადვიხადო. რამდენად არის შეყვანილი ნარკოტიკი და რამდენად ჩემი შვილის ორგანიზმმა ვერ მიიღო ის. აბა, უნდა გევიგო მე, აბა, აბა. ხო, ხო, ხო. დილითი, დედა. მე ისა მად მე ახლა თუ არ მომიყვანთ კაი იქნება. მე ვიდე მად. ესე იგი თქვენ დედა რა უნდა გააკეთოთ იცი?.